ხო, მისტერ გაბრიელ, რა ხდება? დებილობა ვიდეო, არ ვიცი მე რამდენი. აა, ფისომცულა, ცოცხალია? ფისო. ცოცხალი ხარ? აა, ცოცხალი ყოფილი. კაი, რა ხდება? მოკლედ რა ხდება დღეიდან უნდა დავდოთ სხვადასხვა ადგილებში და დავაჩელენჯოთ ხალხი, ბავშვები? რა გვაქვს? აი ეს ორი მონეტა გვაქვს. პირველი სად უნდა დავდოთ? პირველი უნდა დავდოთ ლიანდაგ. არა, ლიანდაგები საშიშია. მოდი ველობილიკის ტერიტორიაზე დავდოთ დიახ, მართალია. ველობილიკის მიმდებარე, წავოდით. ველობილიკის მიმდებარე დავდოთ, ვინც აიღებს, იმისი იქნება, ხო? დიახ. მიულოცავთ. კარგი იქნება თუ ვიდეოს გადაიღებთ, გამოგვიგზავნის და მერე ჩვენ ვიდეოში ჩავრთავოთ. დიახ. აა, მოდი ეგრე გავაკეთოთ, ე. მოკლედ, ვინც ამ ვიდეოს მონეტებს იპოვნით, გადაიღეთ ვიდეო, გამოგვიგზავნეთ. და მერე ჯუჯა მოდი შენც გეხება. ჯა. ხო, მერე ჩავამონტაჟებთ ისე, რომ თქვენს გადაღებულ ვიდეოს ჩავსვავთ ჩვენ ვიდეოში. ჩვენ ვიდეოში. ძალიან მაგარი იქნება. თქვენ თავსაც ნახავთ. გავუმარჯობ. როგორ ახარ ჯუჯანცულები? კაი, წავოდეთ პირველი ჩვენი ლოკაცია in action. ჩვენი პირველი მონეტა დაიდება ველობილიკზე, თუ იპოვით, გადაიღეთ ვიდეო, გამოგვიგზავნით და დავაედიტებთ და ჩავსვავთ აი ამ ვიდეოში, მეგობრებო. ამ ვიდეოში არა, კაცო. ხო. რაიმე სხვა ვიდეოს გავაკეთებთ ამებისთვის. პირველი აქ დაიდება და მეორე დაიდება სკოლის გზაზე. ზემკის გზაზე. მერე მოვალთ ვარკეთილი, ბოხუა, გაბრიელსალოსი. დიახ. სანზონა, ვაკე, კიდე სად ვართ ხოლმე? საბურთალო, სამგორი, ისანი, რავი, ბევრგან მოვალთ კიდე. დიახ. პირველი მონეტა დაიდება აი აქ, ამ ტერიტორიაზე, მეგობრებო და მოკლედ იყო ჩაღებ. ამ ვიდეოს შორტსაც გადავიღებთ. დიახ. მანახე მონეტა. ასე რომ, დებილობა ვიდეო დაბრუნდა მონეტუმცველების გათამაშებენ ცულებები. რა. აუ, ეს ცულები უნდა მოვიშორო, აღარ მომწონს რა. ცულები? ხო. რატო? რავი, აღარ მომწონს. აი პირველი მონეტა. ადგილი შევიცვალეთ მეგობრებო. პირველი მონეტა დაიდება აქ. აი. აი აქ ვდებ. მერე გაჩვენებთ შორიდან, რომ გაიმახსოვრეთ ფოთოლი. დიახ. მერე გაჩვენებთ შორიდან ეხლა ახლოდან რო განახოთ, კი მიხვდებით სადაც არის და მობრძანდით და ნახეთ. დიახ. მოკლედ აი აი აქ არის სადღაც. პირდაპირ არის დადებული და რომ იხვალთ წესით ადვილად უნდა ნახოთ. ხო ასეა? დიახ, დიახ. კაი, წავოდით თან სკოლაში, თან ზემკის გზაზე მეორესაც დავდებთ. აი ამ მონაკვეთშია რა. აი ამ მონაკვეთშია. ვინც იპოვნით, გადაიღეთ ვიდეო, გამოგვიგზავნეთ, ჩავსვავთ ვიდეოში. დიახ. კაი, წავოდით. The next station is ზემკა. ან ოცხელი, ან ხო, ან ილია ბაბუციძეს ქუჩაზე, ან ოცხელის ჩაყოლებაზე დავდებთ მეორეს. ოკეი? ხო დაგვრჩა ერთი ცალი, ხო არ დაკარგე? კი, ერთი ცალი მაქვს. ო, კაი. Let's go მცულები. მანამ მეორე მონეტას დავდებდებთ, მისტერ გაბრიელს მუცელი აუქოთქოთდა და ოღონდ არ ვიცი კონკრეტულად რაში უქოთქოთებს. ჩუჩელა. Do you want ჩურჩხელ? Yes, I do. იოგურტი ხო არ გინდა? არანაირი. ეგრევე ტრაწი გარანტირებული გაქვს შუა გაკვეთილზე, მაჯანი. წესი რა. მაგრამ ესე მართალია. კი. ვახ, ვახ, მისტერ გაბრიელ, რა ხდება? ვიდეო, ოღონდ არ ვიცი მე რამდენი. და დამაცადე ლაპარაკი სულ, მე დავამთავრე ლაპარაკი და შენ თქვა სამი. და დავამთავრე საქმე. გაბრიელ. შეიძლება თქვენთან ინტერვიუ. რას მირიდ? მე? ჩიზბურგერი. ჩიზბურგერი? თუ ჩებურეკი? ჩებურეკი. ჩებურეკი. კაია? კი. როგორია მე? ძალიან კაი. აბა როგორ? დავწერე. ხინკალის გამოაქვს. მართალია. ტუფები არ გაწუება. ამეწვა. დასალევად რას აყენებთ? კოკაკოლას. 10-დან 10. მამი. ეხა რას ეტყოდი, ვინც დაკლა ეს რაღაცა? ხოცი? ხო. არ ვიცი, მე არ დავკლავი. მე დედას ვერ გინახე. აიღე ბიჭო. კი. აი, ეხლა ეს თავზე გადაგვიფრას, ნახე. უჰუ, დაიჭირე? ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა.